ჩემი სული ღმერთს ეკუთვნის, ჩემი გული სამშობლოს, ჩემი გვამი კი თქვენთვის დამითმია მტარვალებო. Am ცნობილი სიტყვების ავტორი ქართული სასულიერო და საზოგადო მოღვაწე, მეცნიერი, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი ამბროსი ხელაია. სამშობლოს განთავისუფლება დამპყრობლებისგან და საქართველოს მართლმადიდებლური სამოციქულო ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენა. ეს იყო ამბროსი ხელაიას მთავარი მიზანი, რაცაც მთელი თავისი ცხოვრება შესწირა. ერისკაცობაში ბესარიონ ხელაია დაიბადა მარტვილის რაიონში, სოფელ ინჩხურში, თუმცა ბავშვობის დიდი ნაწილი აფხაზეთში, სოფელ ილორში გაატარა, რადგან მამა ზოსიმე ხელაია ილორის წმინდა გიორგის მონასტრის მღვდელი იყო. სწავლობდა ოჩამჩირის სამონასტრო სკოლაში, მარტვილის სასულიერო სასწავლებელში, შემდგომში კი თბილისის სასულიერო სემინარიაში. სემინარიის დამთავრების შემდეგ აფხაზეთში გადავიდა. შეეძლო გაიგრძელებინა სწავლა ამა თუ იმ უნივერსიტეტში, მაგრამ სამწუხაროდ ოჯახური პირობების გამო ვერ შეძლო. აფხაზეთის ტერიტორიაზე იქ იყო აღზრდილი, იქ იყო და შესაბამისად იქ მოძებნა, ასე ვთქვათ, თავისი ნიშა დაიწყო იქ ესე იგი დასახურება 87 წელს. ასე ვთქვათ, ეკუთხა იგი მუდლად. ჯერ იყო დაბა დახოვსკოეში ეს სოჭის სახელი იყო იქ სოფელი იყო დაბა, სადაც ის მსახურობდა 87-92 წლებში მთავარანგელოზის ეკლესიაში. იქ იყო მღვდელი. ბარემ სანამ შემდგომ პერიოდზე განვაგრძობდეთ საუბარს, მე მინდა აღვნიშნო, რომ ის დაქორწინდა. ელისაბედ მერჩულე, ასეთი გვარი ჰქონდა, საინტერესო, ასე იშვიათი გვარი. და შესაბამისად მათ ჰყავდათ 4 შვილი, მაგრამ სამწუხაროდ ერთი რამდენიმე თვისა გარდაეცვალა ანდრია და მე ყავდა მას აგრეთვე მას ყავდა 2 ქალიშვილი, ნინო, ანა და ვაჟი ალექსანდრე. შემდგომში კი მისი მოღვაწეობა უკავშირდება სოხუმს. შემდგომი ეტაპი, შემდგომი პერიოდი 92 წელს ის გადმოვიდა სოხუმში. იყო სოხუმის საკათედრო ტაძრის მღვდელი და სხვადასხვა საზოგადოების აქტიური წევრი, რომელს განსაკუთრებულად უყვარდა და პატივსცემდა. ღვთის ენაპირი ასხიაო. ჯერ მაგისთანა არავინ მოსულა და არც მაგ დალოცვილისთანა ქადაგება გაგვიგონიაო. ამბობდნენ თურმე მასზე იქაურები. თავიდანვე ბესარიონი ძალიან შეუპოვრად ებრძოდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ის არანაირად თვალს არ ხუჭავდა აი ყოველგვარი კოსმოპოლიტიზმის გამოვლინებაზე. აი ზაქარია ჭიჭინა ჩვენ ცნობილი გამოჩენილი საზოგადო მოღვაწე, აქ მოგონება რომ კარგი ურთიერთობა ჰქონდაო ჩვენ ჯერ კიდევ სტუდენტობის დროს ბესარიანთან და ხშირად მოდიოდა ჩემთან და ძალიან გულითქიოდაო. გულითქიოდა იმაზეო, თავის ამხანაგებზეო, რომლებიც აი სამშობლოს აი ეს წარამარა რო უარყოფთნენო და რაღაცა გაქილიკებულად საუბრობდნენ თავის ქვეყანაზეო. და ზულდაო ასეთი ადამიანები ძალიან არ უყვარდაო და ცდილობდა მათთვის ჩაენერგა სამშობლოს სიყვარული და თუ რა არის სამშობლოს ჭეშმარიტი პატრიოტიზმი რა არის. მეუღლის გარდაცვალების შემდეგ სოხუმი დატოვა. მიუხედავად იმისა, რომ მრევლი დარჩენას თხოვდა, გადაწყვეტილება არ შეუცვლია. გაემგზავრა რუსეთში, სადაც სწავლა ყაზანის სასულიერო აკადემიაში განაგრძო. სწორედ ყაზანის უნივერსიტეტთან არსებულ ეკლესიაში 1900 წელს ბერად აღიკვეცა და ამბროსი ეწოდა. ყაზანის უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ კვლავ ბრუნდება საქართველოში და იწყებს მსახურებას თბილისის ფერისცვალების მონასტერში, შემდეგ რაჭაში, ჭელიშის ღვთისმშობლის ტაძრის წინამძღვრად ინიშნება. იქ მოღვაწეობდა 1902 წლიდან 1903 წლამდე. ერთი წელი რა, ცოტა წელიწადზე ცოტა მეტი. ამ ერთ წელიწადში აი ესეთი სიყვარულის დამსახურება მოასწრო იქ ადგილობრივ მრევლში. არის მოგონება დაცული, გაზეთშია დაბეჭდილი, ცნობილი გამომცემელი იყო წიგნების და აკაკის და სხვების მეგობარი პირადი სოსიკო მერკვილაძე და იმისი მოგონება არის რომ დაესწრო ერთ-ერთ წირვას, რომელსაც მამა ამბროსი ატარებდა იქ არქიმანდრიტის ხარისხში აყვანილი იქნა კიდევაც არქიმანდრიტი იყო უკვე და იქ შეეკითხა იქ მრევლს, აი როგორი ადამიანია ეს, როგორი მოგწონთ ახალი თქვენი ახალი მოძღვარეო და ნუ აი ღვთისმიერი ადამიანი, ყველა ერთხმად უდასტურებდა რომ ეს აი ღმერთმა გამოგვიგზავნა ასეთი ადამიანი და გარდა იმისა რომ კარგი მოძღვარი იყო აი ძალიან გულშემატკივარი და ესეც უნდა იყოს ჭეშმარიტი მოძღვარი. თითოეულზე ზრუნავდა და გარდა იმისა საინტერესო ის არის რომ დადიოდა მთელი რაჭა ლეჩხუმის მოგეხსენებათ იქვეა და ლეჩხუმის მასშტაბით სულ მოიარა ყველა ეკლესია, მონასტერი, ოჯახები და აგროვებდა თუ რამ სიძველე იყო ინფორმაციებს, გადმოცემებს ძალიან და შესანიშნავი ისეთი კარგი დამიკითხავს და მინახავს ძალიან კარგი თავის აი მოგზაურობის შედეგად გამოაქვეყნა კიდევაც თავიდან ნაწილ ქვეყნდებოდა ეს არის მისი მოგზაურობა, ცნობილი მოგზაურობა რაჭა ლეჩხუმში.
არსებობს ასეთი ლეგენდა. ჭელიშის მონასტერში მსახურობის პერიოდში მონასტრის ეზოში გამოსულს მიწის ქვემოდან სიცარიელი სხვა გავგონია და ბერებისთვის მიწის ამოთხრა უთხოვია, სადაც მცირე აკლდამას მიაკლიეს. მიაკვლია ძველი ქართული საისტორიო თხზულების მოქცევარი ქართლისა ის მანამდე უცნობ ვერსიას ჭელიშურმა შემდეგში უკვე ჭელიშური ვარიანტით ცნობილს ეს თარიღდება მე-14 საუკუნით და საკმაოდ მნიშვნელოვანი აღმოჩენა იყო ეს ასევე მიაკვლია 4 თავს რომელიც შემდეგ ჭელიშურის სახარების სახელით არის ცნობილი. ამბროსი ხელაია ჩაება ეგრეთ წოდებულ ავტოკეფალისტთა მოძრაობაში, რომელიც ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთ შემადგენელ ნაწილს წარმოადგენდა და მიზნად ისახავდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენას. ამ მოძრაობაში მონაწილეობისთვის 1905 წელს რუსეთში გადაასახლეს. არსებობს მისი ამ პერიოდის მიმოწერები, როგორც კირიონ ეპისკოპოსთან, ასევე ლეონიდე ოქროპირიძესთან. ნაწერებში ჩანს თუ როგორი განცდები ჰქონდა სამშობლოდან მოშორებით მყოფს. ყველაფრის მიუხედავად, მას არასოდეს შეუწყვეტავს სამეცნიერო კუთხით მუშაობა. ცნობილი ადამიანებისადმი მიძღვნილი სიტყვები, სამეცნიერო ნაშრომები, პირადი მიმოწერა, ყოველივე ეს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრშია დაცული. ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ინახება წმინდა აღმსარებელი ამბროსის საკმაოდ დიდი მოცულობის არქივი. ეს მოიცავს მის ქადაგებებს, სიტყვებს, ასევე გამოკვლევებს. მათ შორის აღსანიშნავია ბედიის ტაძარზე გამოკვლევა, მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში, რომელიც პერიოდულად იბეჭდებოდა კიდეც იმდროიდელ ჟურნალ გაზეთებში. საკმაოდ საინტერესო არქივია, რომლის საშუალებითაც შეგვიძლია კარგად დავინახოთ მისი ცხოვრება. ეს იყო ადამიანი, რომელიც თავდაუზოგავად ებრძოდა ბოროტებას საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენისათვის, საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენისათვის და ძალიან საინტერესო ყოველ ჯერზე მის ცხოვრებასთან შეხება რაღაცას გასწავლის, რაღაცას ახალს გაძლევს და სამაგალითოა მისაბაძია მისი გარდაცვალების შემდეგაც კი მისი ცხოვრება როგორც ჩვეულებრივი მამის, მღვდელმთავრის, პატრიარქის ან თუნდაც როგორც მოქალაქის ამ ქვეყნისა. ქვში ასე ხვდებით სიტყვას თავისუფლების შესახებ, დამოუკიდებლობის დღეზე წარმოთქმულს, სოხუმის ეპარქიის მოწყობის შესახებ და ძალიან საინტერესოა რაფიელ ივანიცკის მოგონება, რომელიც იგონებს ამბროს ხელაიაზე ამ გაუტანლობისა და ინტრიგობის პერიოდში არქიმანდრიტმა ამბროსმა გასაოცარი სიბრძნით და პოლიტიკური ნიჭით მოახერხა ამ ეპარქიის მართვა და მოსახლეობას შორის საკმაოდ დიდი პოპულარობა, გავლენა და სიყვარული მოიპოვა. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ამბროსი ხელაია წერდა ქადაგებებს, როგორც ქართულ, ისე რუსულ ენაზე. როგორც ეს ბევრი ზეპირად ამბობს, ის მუშაობდა ამაზე. იცით როგორ აი თითოეულ სიტყვაზე, თითოეულ ფრაზაზე, როგორც ქართულ ენაზე, თუ ქართული მრევლისთვის იყო ქართული და ბრწყინვალედ იცოდა რუსული და ასევე არის რუსულენოვანი. მზადება ახლა გამოსაცემად ვამზადებთ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ინახება ეს ქადაგებებიც, გადარჩა სასწაულებრივად ასევე მოაღწია მისმა ამ ქადაგებებმა, როგორც რუსეთში წაკითხულმა, ისე საქართველოში და მზადება გამოსაცემად და ეს დარწმუნებულია ძალიან მნიშვნელოვანი შენაძენი იქნება ჩვენი საზოგადოებრიობისთვის და განსაკუთრებით ახლა მისი ცხოვრების ბიოგრაფიით დაინტერესებული პირებისთვის. არა ძალიან საინტერესოა და ძალიან ღრმა ამის თქმა მინდა და აი წდება ადამიანის სულის ნიუანსებს რომ იტყვიან და წამიკითხავს რამდენიმე და ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესოა. ამბროსი ხელაიას უკრძალავდნენ ქვეყანაში დაბრუნებას, თუმცა საქართველოში ვრცელდებოდა ხმები, რომ ის მატერიალურად კარგად იყო უზრუნველყოფილი და არ უნდოდა სამშობლოში დაბრუნება. ამაზე წმინდანი თავის წერილში ჩემი ექსორიანი გულის ტკივილით წერდა. ზოგიერთი ნიმთვლიანმე ბედნიერად რომ მოვშორდი საქართველოს და ვითომ მატერიალურად კარგად მოვეწყვე. ამ წერილის დამწერთ ალბათ ჯერ არ გამოუცდიეთ მარტოობა სულისა, არ გამოუცდიეთ ის სიმწოვე, რასაც განიცდის სამშობლოდან გადახვეწილი, თუ კი გადაგვარების გზაზე არ არის დამდგარი და გული შესტკივა სამშობლოს მდგომარეობაზე. ავტოკეფალიის აღდგენის შემდეგ ის ქვეყანაში ბრუნდება. ავტოკეფალია აღდგენილი ეკლესიის პირველი პატრიარქი კი კირიონ მეორე იყო. ამბროსი ჯერ ჭყონდიდის, შემდეგ კი ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტად აკურთხეს. 1821 წელს სამწუხაროდ კირიონ მეორე მოკლეს, ეს დღემდე გაურკვეველდა უცნობ ვითარებაში და ეს საშინელი ფაქტია საქართველოს ისტორიის. მერე გახდა კათოლიკოს პატრიარქის ლეონიდე ოქროპირიძე, ის იყო 21 წლამდე
და სამწუხაროდ, როდესაც ბოლშევიკურმა ხელისუფლებამ, ანუ კომუნისტურმა ხელისუფლებამ, ანუ წითლებმა, ანუ საბჭოთა ერმოკლედ, რომელიც მინდა დავარქვათ, ჩვენ ეს სიმწრით მოპოვებული სახელმწიფოებრიობა წაგვართვეს. 3 წელი არასრული 3 წელი ვიყავით დამოუკიდებლები და შეგვიყვანეს ჯერ საბჭოთა რუსეთის და მე საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. ხო, აი სწორედ ამ პერიოდში, ესე იგი, ძალიან წავიდა დიდი შეტევა, ესე იგი ათეისტები იყვნენ, თან მებრძოლი ათეისტები, ჩვეულებრივი ათეისტები, მებრძოლი ათეისტები და წავიდა ძალიან დიდი შეტევა საქართველოს ეკლესიასაც. და აი ასეთ ვითარებაში გარდაიცვალა ძალიან უმძიმესი ვითარება, სულიერი მდგომარეობა ძალიან მძიმე ქონდა ლეონიდე კათოლიკოს პაკაჩოს კათოლიკოს პატრიარქ ნატან ჯადამიანს ასევე და აი ძალიან მძიმე მაშინ გახდა მძიმედ ავად და გარდაიცვალა. აი ამ ფონზე, აი ამ ვითარებაში, აი ესეთ ურთულეს ვითარებაში, როდესაც სახელმწიფოებრიობა აღარ გვაქვს, ეკლესიაზე მიდის საშინელი შეტევა, ჩატარდა გელათში საეკლესიო კრება მაშინ სექტემბერში 21 წლისა და გახდა აირჩიეს, იყო კანდიდატი ორი, ამბროს ხელაია და მიტროპოლიტი ნაზარი. ჩვენი ასევე ძალიან ღვაწლმოსილი ლეჟავა. მაშინ რამდენიმე ხმით აჯობა ამბროს ხელაია მას და გახდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. კარგად იცოდა მან თუ აი რა პასუხისმგებლობა იყო, ხო თან პატარა ბავშვი ხო აღარ იყო, იცის თუ აი რაზე წავიდა და ვისთან აქვს საქმე და ვის ებრძვის. ვის ებრძვის. ეს არის დიდი მონსტრი, ეს არის კიდევ მეორე საშინელი ლენინის და სტალინის და ტროცკის საბჭოთა ხელისუფლებას. ეს ძალიან მძიმე მდგომარეობაში ჩავარდა და მისი ცხოვრების ბოლო ეტაპი ეს არის 1921 წლიდან 27 წლამდე, აი ეს ბოლო წლები, ეს არის სწორედ ბრძოლა საქართველოს აი ამ სიმწრით მოპოვებული ავტოკეფალიის დასაცავად და საქართველოს ეკლესიის დასაცავად. ამბროსი ხელაია იყო ერთ-ერთი პირველი, რომელმაც ხმა აიმაღლა საქართველოს სახელმწიფოებრიობის დაკარგვის წინააღმდეგ და ერთ-ერთი პირველი, რომელიც ღიად დაუპირისპირდა ბოლშევიკების ათეისტურ ხელისუფლებას. 1922 წელს მან გენუის საერთაშორისო კონფერენციაზე მემორანდუმი გაგზავნა. ერს უგმობენ და ართმევენ მშობლიურ ენას, უბილწავენ ეროვნულ კულტურას, მას უბღალავენ წმინდათა წმინდას, სარწმუნოებრივ გრძნობას. იმისათვის, რომ განვითარდეს საქართველოს ცხოვრება, ამისთვის საჭიროა რუსეთის საოკუპაციო ჯერმა დატოვოს საქართველო. წერდა იგი მემორანდუმში და ქართველი ერის სახელით საქართველოდან წითელი ჯარის გაყვანასა და რეფერენდუმის მოწყობას ითხოვდა. დიდი ბრძოლა წავიდა მის წინააღმდეგ. დიდი ბრძოლა წავიდა მისი ჯგუფის წინააღმდეგ, რომელიც იყო აი ესე ძალიან როგორც საერო პირები იყვნენ აქ შედიოდნენ, მათ შორის პაულო იაშვილი და სხვები, ასევე სასულიერო პირები, რომლებიც აი ესე მედგრად იბრძოდნენ საქართველოს როგორც ავტოკეფალიის დასაცავად, ასევე სახელმწიფოებრიობის აღსადგენად და სამწუხაროდ უნდა აღინიშნოს ერთი დეტალიც, რომ აღმოჩნდნენ საქართველოს ეკლესიის შიგნითაც ადამიანები, რომლებიც დაუპირისპირდნენ ამბროს ხელაიას აი ამ პოზიციას, აი ამ შეუპოვარ პოზიციას და მიმართულ საქართველოს სახელმწიფოებრიობის აღდგენისაკენ. დღეს თუ ვინმეთი ჩვენ ვამაყობთ, არა მათი ამ პოზიციით ვამაყობთ, არამედ ამბროს ხელაიით, რომელიც აი ხმალამოღებული როგორც იტყვიან, იბრძოდა საქართველოს ეკლესიის და საქართველოს სახელმწიფოებრიობის დასაცავად, იმ გაუქმებული სახელმწიფოებრიობის რომლის აღდგენასაც მან მთელი ცხოვრება შეალია. ის დააპატიმრეს. ასაკურველი აი ამ მთავარი მომენტი ეს გენუის კონფერენციისადმი გაგზავნილი მემორანდუმი იყო, მაგრამ არა მარტო, ეს 22 წლის მემორანდუმი. მთელი მისი მოღვაწეობის გამო 1924 წელს გაათავისუფლეს, თუმცა სთხოვდნენ ბოდიში მოიხადა მემორანდუმში გამოთქმული აზრისთვის. პოზიცია არ შეუცვლია. მან მთელი თავისი ცხოვრება დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას შეალია. 1927 წლის 29 მარტს, გამთენის 4 საათზე, ამბროსი ხელაია გულის შეტევით გარდაიცვალა. დაკრძალულია სიონის ტაძარში. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის სინოდმა 1995 წელს ამბროსი ხელაია წმინდა მღვდელმთავარი ამბროსი აღმსარებლის სახელით წმინდანად შერაცხა. მისი ხსენების დღე 29 მარტს აღენიშნება.